4 ოჯახი, რომლის პრობლემა ქობულეთის მუნიციპალიტეტის მერიამ ბოლო 3 წლის მანძილზე ვერ მოაგვარა. აბაშიძის ქუჩაზე მცხოვრებლები ყოველი გაწვიმებისას იტბორებიან. რატომ არ ზრუნავს ტურისტული ქალაქის ხელმძღვანელობა სანიაღვრე არხის მოწყობაზე და გაურბის თუ არა შესაბამისი სამსახური პასუხის მგებლობას? ქობულეთში 3 წლის წინ რეაბილიტირებულ აბაშიძის ქუჩაზე ყოველი გაწვიმებისას ასეთი მდგომარეობა. გზაზე სანიაღვრე არხი არ არის მოწყობილი, შედეგად მიმდებარედ მცხოვრებლების საკარმი და მონაკვეთები იტბორება. როგორც ხედავთ, ეს ტროტუარი გაკეთდა, ქვაფენილი დაეგო და შემდეგ ჩაიკეტა ეს გზები, რა ჩაკეტა, წყლის გასასვლელი აღარ დარჩა და აი ჩვენთან გროვდება. მანქანები რო გადის, შემოასხამს ხოლმე ეზოში და წყალი დგება ეზოშიც და სირისტი და ყველაფერი ფუჭდება რა. ფუნდამენტის გასკდა რა უკანა მხარეზე, სადაც ნახა უფრო სლაბი ადგილი დაზიანდა. პრობლემების შესახებ ადგილობრივებმა შესაბამის უწყებებს მიმართეს, თუმცა როგორც თავად ამბობენ, მხოლოდ დაპირებებს ისმენენ. ადგილობრივთა თქმით, ქობულეთის მერია პასუხისმგებლობას გაურბის. იმის გამო, რომ ცენტრალურ გზაზე წყლის გუბეებია, საგზაო შემთხვევებმა იმატა. ერთ-ერთ ავარიას ადგილობრივთა თქმით ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა. იყო ავარიული შემთხვევები ღამის საათებში, მოდიოდა მოქალაქე ფეხით. Там წყლის გამო მანქანა ვეღარ დაემოჩილა თავი, გადავიდა მეორე მხარეს და დაეჯახა მოქალაქეს. ეს იყო ეს 3 ზუგან. მეორე შემთხვევა იყო 1-20 დღის მერე მოხდა კიდე. აი ჩემს საბმოს ტერიტორიაზე შემოვარდა მანქანა. მერიაში საგზაოსია, საგზაო მოყარი ვერ იმაშვება, თქვენ რა შევიდნენ კიდე. რო მოვთხოვეთ მილების ჩადება რაღაცა, მაიო დიდ ხარჯებზე გავაო. ვიტყრეთ, გავაფრთხილენ დაჟე, რომ არ მოგიდოთ ხელი დაგაჯარიმებენ. და ჩვენ სხვა ძალა არ გვაქვს, ეს თვითონ უნდა გადაწყვიტონ. გადაწყვიტონ, თვითონ უნდა შეათანხმონ იმ დეპარტამენტთან, ვისი მოვალეობაც არის. რა კატასტროფა რა, ბავშვებიც დადიან აქ და სკოლიდან დადიან აქ, არავითარი ავტობუსი, არაფერი. დაამარცხებს რა ვინმეს, კაცი ადამიანი შეიძლება უკვე მამაკაცი. პრობლემის წარმოქმნაში ქობულეთის მერიის წარმომადგენელი ადგილობრივს ადანაშაულებს. საქმე ისაა, რომ სანიაღვრე მილი ერთ-ერთი მცხოვრების ეზოში გადის, რომელიც ზაზა კაიკაციშვილის მტკიცებით გადაკეტილია. თვითნებურად მოსახლეობამ რამოდენიმე ხნის უკან ამოავსო სანიაღვრე ჭადა, პრობლემა შეიქმნა რეალურად. სავალნაწილზე დგება წყლის გუბეები, ჩვენსგან წერილობით გაგზავნილი არის და როგორც ვიცი პროცედურები დაწყებული აქვს და უახლოეს პერიოდში იგეგმება სამუშაოების განხორციელება. საავტომობილო გზების დეპარტამენტში განმარტეს, რომ სანიაღვრე არხის მიმართულებაა შესაძლებელი, რომლის რეაბილიტაციაც ერთ თვეში დაიწყება. და უნდა გადავიდეს საპირისპირო მხარეს წყალი. საპირისპირო მხარეს უნდა გადავიდეს, დინარე დეხვა ცოტა მაღალია, ეს საპირისპირო მხარე და არ მიიღებს. სასალაგებელია მილები დაახლოებით 300 მეტრის და ამისთვის უკვე საჭიროა საპროექტო სამუშაოები, ანუ ყოველდღიური, ყოველთვიური იმით არ მოგვარდება რა, მოვლაშენ ახლა სამუშაოები და გუშინ წინ იყვნენ ჩამოსული საპროექტო ჯგუფი, შეისწავლნენ რაღაც დასკვნას დაგებენ და უახლოესი არვისი ალბათ 1 თვის განმავლობაში უკვე დავიწყებთ მოქმედებას მაგ საკითხზე. ქობულეთში აბაშიძის ქუჩაზე ყოველი გაწვიმებისას 4 ოჯახი იტბორება.